მოგესალმებით. დღეს ლევან ბაგრის მარტივი სამზარეულო ეწვია ისევ და ისევ რესტორან ჟოზეფს, საიდანაც ესე მარტივად წარმოგიდგენთ ჩვენს სხვადასხვა რეცეპტებს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ, რათა გვაძლევს საშუალებას ამ რეცეპტების წარმოჩენის და მოტანის თქვენამდე. ახლა მინდა დავიწყო ძალიან საინტერესო კერძით. ძირძველი, ესე ვთქვათ, ქართული ტრადიციული კერძია ლობიო. არსებობს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ლობიოს სხვადასხვა მომზადების წესი და ვარიაციები. ეს ფანტაზიაზე და ადამიანის შთაგონებაზეა დამოკიდებული. ყველაზე გავრცელებული ლობიოს მომზადების წესი არის უფრო რაჭაში, რაჭული ლორი იცით, ძალიან განთქმულია საქართველოში და ისინი ხშირად ლორთან ერთად, ან ლორის ნახარშთან ერთად აკეთებენ ლობიოს, რომელიც არომატი თუ ოდესმე ვინმეს გაუსინჯავს ცხოვრების მანძილზე რაჭული ლობიო, მომზადებული ლობიო, არავის არ დაავიწყდება. დღეს მინდა ლობიოს ქართული ტრადიციული, ქართული ვარიანტი შემოგთავაზოთ ჩემი ვარიაციებით. მაშას ვიწყებთ ლობიოს მომზადების პროცესს. სანამ უშუალოდ ლობიოს ინგრედიენტების გამზადების პროცესამდე მივალ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გავამზადეთ, გავრეცხეთ კარგად ლობიო და გასკურაზე შევადგით, რათა იცით, ლობიოს ჭირდება ცოტა დიდი ხანი მოსახარშად. შესაბამისად, თუ გინდათ, რომ ლობიო ცოტა მალე მომზადდეს, მოიხარშოს, ამისთვის საჭირო იქნება მთელი ღამე დაალბოთ წყალში, მეორე დღეს გადაუწუროთ იგი და ახალი ცივი წყალი დაასხათ და შედგათ მოსახარში. ლობიო ამ შემთხვევაში მოიხარშება ძალიან მალე. აგრეთვე შეიძლება ლობიოს სწრაფად მოსახარშად, როდესაც უკვე დადგავთ გასქურაზე, ერთი კოვზი, სუფრის კოვზი დაუმატოთ ზეთი და შესაბამისად მალე მოიხარშებით. ახლა გადავალ უშუალოდ ძირითად კომპონენტებზე, შემადგენლობაზე ლობიოს მოსამზადებლად. ეს არის ხახვი, ნიორი, ცოტაოდენი ხმელი ქინძი, ცოტაოდენი ძირა, ცოტაოდენი პილპილი და დაღერღილი ციწაკა, მარილი და ქინძი. სულ ესაა, რაც დაჭირდება კარგი ლობიოს მომზადებას. დღეს ლობიოსთან ერთად სხვა შორის მინდა მოვამზადო რეტრო სოუსი, ესე ვთქვათ. წითელი ჭარხალი, მოხარშული ჭარხალი, ჩადებული ქართულ ტრადიციულ ტყემალში. მასაც ანალოგიურად დასჭირდება ნიორი და ქინძი. ამიტომ დღეს ვამზადებთ როგორც მოხარშულ ჭარხალს ტყემალში ჩადებულს, ამავდროულად ლობიოს. ეს ორი კერძი წარმოდგენილი იქნება დღეს თქვენთვის. დავიწყებ პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ მე აგერ გამზადებული მაგ მოხარშული უკვე გამზადებული ჭარხალი, დავჭრი სასურველ ნაჭრებად, მაქვს გამზადებული ტყემალი და დავიწყებ მის დაჭრას და მომზადების პროცესს. სუნელებიც ადგილზეა, მარილიც და ქინძიც, რაც უშუალოდ ამ სოუს ძალიან გემრიელს ხდის. დავიწყებთ უშუალოდ ჭარხლის მომზადების დაჭრის პროცესს, უფრო სწორად, აგერ ესეა მოხარშული ჩვენი ჭარხალი. გავაცლით კანს. დავჭრით ესეთ ხლად სასურველ ნაჭრებად. ზოგს მაგალითად ჭარხალი ძალიან უყვარს და შეუძლია მისთვის სასურველ ზომებად დაჭრას. ჭარხალიც გავამზადეთ,
გადმოვიტანთ ჩვენს ტყემალს და ნელ-ნელა დავიწყებთ მის ჩადებას ტყემალში. სანამ ჩვენი ლობიო იხარშება და სხვადასხვა ინგრედიენტებს გავამზადებთ ლობიოსთვის, ჭარხალი და ტყემალი ერთმანეთში კარგად შეთავსდება და შესაბამისად ძალიან გემრიელი გამოგვივა. სანამ ჭარხალი ტყემალთან ერთად გაჯდება, ჩვენ ნიორს გავამზადებთ, კინძს და სხვადასხვა წვანილებით შევაზავებთ მას. ამ შემთხვევაში მე გავამზადებ ლობიოსთვისაც ცოტაოდენ ნიორსაც დავამატებთ ჩვენ ჭარხალს. ამ ნიორს გადავიტანთ თაში და მოხარშვის შეზავების პროცესში უზავთ ლობიოს. ავიღებთ მწვანილს, კინძს აუცილებლად და დავიწყებთ დაჭრას. ავიღებთ ცოტაოდენ კინძს და უზავთ დანარჩენ კინძს, გადმოვიტანთ თასში და უზავთ ჩვენს ლობიოს. კინძი გავამზადეთ, დავიწყებთ ხახვის დაჭრის პროცესს. ხახვიც გავამზადეთ ლობიოსთვის. მანამდე ავიღებთ ცოტაოდენ უცხოსუნელს, დავაყრით ჩვენს ტყემალს ჭარხალთან ერთად, ცოტაოდენ კინძს სუნელს, ცოტაოდენ პილპილს და მარილს. კარგად ამოურევთ. ტყემალი ჭარხალთან ერთად შევაზავეთ. დავაყოვნებთ, სანამ ლობიოს შევაზავებთ ბოლომდე და არ დავიშურებთ გემონური თვისებების აღწერას. გადავალთ უშუალოდ, გადავიტანთ ხახვიც, კინძიც და სხვა ინგრედიენტებიც მზად გვაქვს, ლობიოც უკვე ალბათ მოიხარშებოდა და შესაბამისად წავალთ მის მოსამზადებლად. დღეისდღეობით საქართველოში პარკოსანი მცენარეებიდან ყველაზე პოპულარული ლობიოა. რუსულ კულინარიულ საიტებზე ხშირად გადავაწყდებით კერძს დასახელებით ლობიო. ეს კი იმის ნათელი დადასტურებაა, რომ უცხო პროდუქტი ქართველმა კაცმა, შეისისხლ ხორცსა და მისგან მომზადებულმა კერძებმაც თავისი ორიგინალური ცალკე ადგილი დაიმკვიდრეს მსოფლიო სამზარეულოში. იყო დრო, როდესაც მის ნაცვლად ქართულ სამზარეულოში დიდი წარმატებით გამოიყენებოდა ოსპი, ბარდა, მუხუდო და ცულისპირა. ფაქტია, რომ ლობიოს შემოსვლა მთელი ეს წარმომადგენლობითი ჩამონათვალი ჯერ უკანა პლანზე გადაწია, შემდეგ კი ზოგიერთი მათგანი მივიწყებასაც მიეცა. ქართველებს ერთი უცნაური თვისება გვაქვს: ხალისით ვიღებთ ახალს, მაგრამ ამავდროულად ყველანაირი დაფიქრების გარეშე ვივიწყებთ ძველს, თუმცა პარკოსანთა მივიწყებული სახეობები ცალკე განხილვის თემაა. ლობიოს უმეტესი ჯიშების სამშობლოდ ცენტრალური და სამხრეთ ამერიკა მოიაზრება. ვიკიპედიას თუ დაუჯერებთ, იგი დიდი ხნით ადრე იყო გავრცელებული ჩინეთის ტერიტორიაზე, სანამ ამერიკას აღმოაჩენდნენ. ცნობილი იყო ასევე ანტიკურ სამყაროშიც.
ძველი რომაელები მისგან ფქვილს ამზადებდნენ და სახის მოვლისთვის იყენებდნენ. ჩემთვის ცოტა არ იყოს უცნაურია ის ფაქტი, აღმოსავლეთ და დასავლეთ სამყაროს გზაგასაყარზე მყოფ ქვეყანაში, სადაც თითქმის ყველანაირი პროდუქტი აღწევდა ასეთი პოპულარული ბოსტნეულის შეუმჩნეველი დარჩენილიყო. ლობიო საქართველოში პირველად მე-16 საუკუნეში შემოიტანეს ევროპიდან და დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე გაავრცელეს. მოგვიანებით მოაშენეს აღმოსავლეთ საქართველოში. დროთა განმავლობაში გამოიყვანეს ლობიოს ახალი ჯიშები. სწორედ მათი გამოყენებით მზადდება ლობიოს საუკეთესო ქართული ნაირსახეობები. ჩვენში ლობიოს ამზადებენ როგორც ხმელ, ასევე ნედლი სახით. ნედლი ლობიოს კერძები უფრო საზაფხულო ტრაპეზის შემადგენელი ნაწილია და ამიტომ ამაზე არ შევჩერდები. ლობიოს მომზადების კულტურა განსხვავებულია აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში. ძირითადი სხვაობა სანელებლებსა და მწვანელეულობაშია. ტრადიციული რეცეპტით, რომლის მიხედვითაც ძალიან ბევრი დიასახლის ხელმძღვანელობს, დასავლეთ საქართველოში ლობიოსთან ერთად იხარშება ხახვი, პრასან და ნიახური. როცა ნახევრად მოიხარშება, ემატება მარილი, წითელი წიწაკა, ხმელი სუნელი, უმეტესად უცხო სუნელი და ხმელი ქინძი, ახალი ქინძი, ოხრახუში, ქონდარი, დანაყილი ნიგოზი, ნიორი და შემდეგ კარგად იზილება ამოსაზელი ჯოხით. ესეც ესე ჩვენი ლობიო ქოთანში გამზადდა. ჭარხალი ტყემალში ზადარი და მინდა დაუძახო ჩემს დეგუსტატორ ხალბატონ ლია სეხნიაშვილს, რესტორანი ჟოზეფის სტუმარს. ხალბატონ ლია, მოგზანდით. მინდა რომ გამისინჯოთ ჩემი მომზადებული ლობიო და მითხრათ როგორია იგი. აია, ქართული სული ხო იგრძნობა, რაც მთავარია. უღრმესი მადლობა ქალბატონულია, გაიხარით. ესეც ეს ჩვენი გამზადებული ლობიო და ჭარხალი ტყემალში დაგემოვნდა. მომავალ შეხვედრაში.